მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა ასე თემაზე. აპრილის დღეები. დღეს არის უკვე 6 აპრილი, თვის ბოლომდე არის კიდე 24 დღე. და ნახოთ აბა ეს 24 დღე რა მოხდება ამ 24 დღეში თვის ბოლომდე. მე ვიმყოფები მზიურის დასასვენებელ პარკში, აი ამ სიმშვიდიდან მიწევს თქვენთან საუბარი, შენიერი გარემოა, სუფთა ჰაერი, ჩიტების ხორტული და მოემზადეთ მოკალათით თქვენს ეკრანებთან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. უნდა განვიხილოთ ცალკეული თემები. როგორ იქნება ეს აპრილის დღეები? პირად ურთიერთობაში, კარიერის სფეროში, სამფლობელოს მიმართულებით, აგრეთვე აპრილისთვის ჩანაფიქრი, რას გაქვთ ჩაფიქრებული თქვენ აპრილის თვეში? ხო, ნახოთ. დავიწყეთ პირადი ურთიერთობით. პირადი ურთიერთობა. რა მდგომარეობაა პირად ურთიერთობაში, თქვენ ცხოვრებაში, თქვენთან მიმართებაში? აქ ჩანს სიტუაცია, რომელიც დაგანახებთ რაღაც სიახლეს. შეიძლება ადამიანი, რომელიც გეგონათ აქამდე, ვთქვათ, ასეთი, შეიძლება რაღაც ნიუანსები აღმოაჩინოთ მასში, ან პოზიტიური, ან ნეგატიური, უფრო პოზიტიური, რაც ძალიან გაგეხარდებათ. აი, ნახეთ, თქვენ ჩანხართ ორნი, თქვენ ორნი. მინდა გითხრათ, რომ საღიპატო ურთიერთობაა, სხვათა შორის, კარმული ურთიერთობაა, ორი განსხვავებული ენერგიების შერწყმა ხდება. ორი განსხვავებული, ერთი ცეცხლოვანი და მეორე წყლის ენერგია. რომელიღაცა ძლავრობს აი ამ ურთიერთობაში. იცით როგორ სიტუაცია, როცა ის არის, თქვათ, გაღიზიანებული, თქვენ მას აწყნარებთ, ამშვიდებთ. მაგრამ აი როცა თქვენ ხართ გაღიზიანებული, ხო, და განერვიულებული, ის თქვენ არ გაწყნარებთ. მას არ ესმის და მას არ შეუძლია, იცით, აი თქვენი დამშვიდება, დაწყნარება. გვერდში დგომა თითქოს შეუძლია, მაგრამ როგორც ასეთი, როგორც თქვენ შეგიძლიათ, რომ დაამშვიდოთ და დააწყნაროთ, ისეთი მას არ შეუძლია. მას შეუძლია მხოლოდ, როგორ გითხრათ, სიტყვიერად რაღაც გითხრათ, დამშვიდი, არ ღეს ნერვიულობა, გაატარე, აი ასეთი სიტყვებით გაატარე და მორჩა, ეს არის და ეს. მაგრამ თქვენ უფრო გულთან მიგაქვთ მისი საფიქრალი, მისი დარდი. მინდა გითხრათ, რომ ორივე განსხვავდებით ერთმანეთისგან. ეს არის უფრო ხიფათის, თუ როგორ გითხრათ, აი უფრო მღელვარე ურთიერთობა, მღელვარე. რომელიღაცა აქ არის უფრო ენერგოვამპირი თქვენ შორის. აბა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ну ძალიან მოკლედ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას შეუძლია უფრო მეტის გაკეთება თქვენთვის. ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის. Ну რა მხრივ იცით, რომ რაღაც ენერგიები, ცეცხლოვანი ენერგიები ამოდის ამ პიროვნებასთან, ძალიან ენერგიულია, ძალიან სიცოცხლის მოყვარე, რაღაცნაირად აი რომ შემოდის, ხო, ვთქვათ, ბინაში რომ შემოდის, აი თითქოს კედლები რაღაცა იცინიან, ყველაფერი რაღაცა მხიარულდება, რაღაც სხვანაირი ენერგიის მატარებელია ეს პიროვნება, ცეცხლოვანი ენერგიების მატარებელია. ეს იგრძნობა ურთიერთობაშიც, საუბარშიც, მისი ფიქრებიდან, მისი საუბრიდან. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ, აი აქ ჩანს კი როგორ არა გაგება, ეს არის წყლის არკანი, წყლის პაჟი. ამ პიროვნებას ახასიათებს, ესე იგი, როგორი ტიპია, იცით, ემოციები როგორ არა გააჩნია ახლა ემოციები. ეს არის უფრო რაინდი, წყლის რაინდი. მაგრამ უფრო ჭარბობს მასში რაღაც ესეთი ცეცხლოვანი ენერგია. დიდ დროს არ უთმობს ფიქრებს. უფრო საქმე. აი საქმეში შეუძლია რომ დაიხარჯოს. ესმით, მაგრამ
ნოსტალგიურ ფიქრებში არ დახარჯავს ერთ წუთსაც კი. ის ესევე გადავა თავის საქმეზე და არ გაფლანგავს ძვირფას წუთებს დეპრესიაში, ფიქრებში, რაც უფრო თქვენ გახასიათებთ. შემდეგ ვნახოთ, რა ენერგიებით შემოდის ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი ხო გეუბნებით, ამ პიროვნებას ართობს ეს ურთიერთობა. ართობს როგორ, ახლა ვე აგიხსნით. ეს არის საკმაოდ გამოცვლილი პიროვნება და უცბად გადავერთე, სხვა რამზე ვარ დავინახე და ესე იგი, ეს ურთიერთობა ართობს ამ პიროვნებას, ძალიან არ უღმავდება, თუმცა არის პრობლემები. რაც თქვენ გაფიქრებთ ამ ურთიერთობაში, ამ პიროვნებას ეს სასაცილოთაც კი არ ყოფნის. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ, მოკლედ პერსპექტივა თუ გაქვთ ამ პიროვნებასთან. არის რაღაცა სიტუაციები, რაღაცა პრობლემები დასალაგებელი თქვენ შორის. აუცილებლად რაღაცა პრობლემები უნდა მოგვარდეს, რაღაც ურთიერთგაგებას. გულისხმობ, ურთიერთგაგებას. თქვენი დარდი რატო ჩანს, თქვენი დარდი? იცით როგორი მიდგომა გაქვთ ამ სიტუაციასთან? გეტყვით ახლა. აი თქვენ თავს ეკითხებით, აი ასე რომ ყოფილიყო, ხო სულ სხვანაირად იქნებოდა? აი ეს რომ ასე ყოფილიყო, ჩემზე უკეთესი, ჩემზე ბედნიერი არავინ არ იქნებოდა? და თქვენს თავს ესაუბრებით აი ამ და უკმაყოფილო ხართ, იცით? სულ რაღაცა უკმაყოფილებას აგზავნით სამყაროში. უკმაყოფილო ხართ დღევანდელი ამ სიტუაციის, უკმაყოფილო ხართ ამ პიროვნების, უკმაყოფილო ხართ იმით, უკმაყოფილო ხართ ამით. მოდით რა პოზიტიურად შეხედეთ სიტუაციას, რომ სამყარომ შესაბამისად პოზიტივი გამოგზავნოს თქვენკენ. და ბოლოს ერთად ყოფნის პერსპექტივა, მოდით ნახოთ. ერთად ყოფნის, ერთ ოჯახად თქვენი ყოფნის. შემოკარგოთ, თქვენს თავზე უნდა იმუშაოთ. თქვენს თავზე თუ არ იმუშავთ, თუ ცოტა თქვენს მიდგომებს, აზრებს არ შეიცვლით, ძიმე ხართ რა, ემოციურად დამძიმებული პიროვნება. ამ დროს ეს არის სულ სხვანაირი, ეს არის სიცოცხლე დახსავსი ადამიანი. თქვენ ხართ მძიმე. ძალიან რაღაც ემოციებში, ემოციები გიტაცებთ, ემოციები გითრევთ, ფიქრები გითრევთ და ეს ცოტა არ იყოს, აფუჭებს ამ ურთიერთობას, ამ სიტუაციას. ეს მიიღეთ როგორც რჩევა ტაროსგან. და აბა ნახოთ ახლა, რჩევა ტაროსგან. თქვენ თუ გაიზიარებთ აი ამ ტაროს რჩევას, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან, ნახოთ აბა. როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან, თქვენ თუ გაიზიარებთ აი ამ რჩევას. რჩევა, ესე იგი, რაში მდგომარეობს, რომ უფრო პოზიტიურად შეხედოთ სიტუაციას და ამდენი ნეგატივი და ამდენი ცუდი ფიქრები მოიშოროთ, ხო? აი ნახეთ. თქვენ უნდა დადგეთ ამ ურთიერთობასთან ისევე, როგორც ეს პიროვნება. თქვენ თუ გაითვალისწინებთ ამ რჩევას, მიიღებთ, ეცამით კარგად არჩე, ხო? კარგად არჩე, ხო? მე მგონი, ხედავთ, რომ ვცდილობ რაღაც კარგი ინფორმაცია გამოვიყვანო, კარგი პროგრამა შედგეს თქვენთვის. იმიტომ რომ თქვენ აფუჭებთ ამ ურთიერთობას, თქვენ თუ გინდათ ამ ურთიერთობის გაგრძელება, უნდა რაღაცა მიდგომები შეცვალოთ. ვნახოთ, რა უნდა შეცვალოთ თქვენ. აქ ჩანს თითქოს თვალი გიჭირავთ რაღაც მის შემოსავალზე, მის ფინანსებზე, არის ასეთი რამე, რაღაც მატერიალური სარგებელი გინდათ თითქოს რაღაც აი ამ ურთიერთობიდან გამოიტანოთ რაღაც. აბა ნახოთ. და ამაზე ფიქრი ჩანს. შეიძლება ეს პიროვნება არ განებივრებთ მაინცამაინც საჩუქრებით, აი ესეც არის და ეს გწყინთ. მოდით ვნახოთ აბა მისი ყურადღება თქვენს მიმართ. აი მისი ყურადღება, იცით, აქ ამოვიდა. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მის ცხოვრებაში, ძალიან. თქვენ ჰარმონიულს ხდით მის ცხოვრებას. შეიძლება არც კი გესმით, იმდენად ჰარმონიულს ხდით. მაგრამ თქვენ ამ დროს უკმაყოფილო ხართ. აბა ნახოთ.
აი ხო გეუბნებით, აი სრული ბედნიერებისთვის თქვენ გჭირდებათ რაღაცა ერთი ფაზლი და აი ის უნდა აღმოაჩინოთ ის. ეხლა მე და ტარო როგორ გაიგებს მაგას, მეც ვერ გავიგებ მაგას. რაღაც თქვენ თვითონ უნდა მიხვიდეთ აი ამ შეგნებამდე, რა არის ის, რა უნდა დაარეგულიროთ, რა უნდა, რაში უნდა მოიპოვოთ აი ეს რაღაცა ჰარმონიზირება, ეს გაწონასწორება, რას არ აკეთებთ ისე, რომ აი ეს ურთიერთობა უფრო მეტი წარმატება ჩანს ამ ურთიერთობიდან, მაგრამ თქვენ აფერხებთ აი ამას. აი თქვენი ემოციურობა, ნუ ძალიან გაგვიგრძელდა, ძალიან გაგვიგრძელდა, იმიტომ რომ ითხოვს რაღაც ინფორმაცია. თქვენი ემოციურობა ჩანს, თქვენი რაღაც წარსულზე ჩაბღაუჭება ჩანს. განთავისუფლდით ამ წარსულიდან, განთავისუფლდით ამ რაღაცა ცუდი მოგონებებიდან. ხო, აი რჩევაც გამოჩნდა, განთავისუფლდით წარსულის მოგონებებიდან და განთავისუფლდით აი ამ რაღაცა წარსულის კომპლექსებიდან. ამ შემთხვევაში თქვენ როგორი ურთიერთობა გექნებათ? ამ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობა უფრო ჰარმონიზირებული გახდება და თქვენ დამშვიდდებით. ინტენსიურად გამოცდება თქვენს ურთიერთობაში უფრო მეტი პერსპექტივა, ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენ უნდა გახდეთ უფრო თავისუფალი, პირდაპირ მოგიწოდებთ ოშოძენ ტარო, რომ განთავისუფლდეთ, იმოქმედეთ ძალიან პოზიტიურად, მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი და მეტი ღიმილი. მეტი ღიმილი, აბა ღიმილთან დაკავშირებით რას გვეტყვის? ღიმილთან დაკავშირებით ნახეთ. აი, სიხარული, მეტი ღიმილი. გარღვიეთ ეს თქვენი რაღაც შებოჭილობა. შეგიძლიათ აი დასკრინოთ და შეინახოთ და შეხედეთ ხოლმე, რაც უნდა გააკეთოთ, ეს როგორც მიიღეთ აი რეცეპტი ტაროსგან. რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ თქვენი ურთიერთობა დასტაბილურდეს? მოკლედ ასეთი იყო ეს პირად ურთიერთობა. ახლა მოკლედ გადავიდეთ ჯანმრთელობა, კარიერა და მორჩა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. კარიერა, ფინანსები, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აპრილის თვის დღეები. დღეს არის 6 აპრილი, თვის ბოლომდე. აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, რაღაც ახალი ხდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში. ყველაფერი კარგად იქნება თვის ბოლომდე, ყველაფერი დაალაგდება. ცოტა რაღაცა გაურკვევლობა არის, მაგრამ კარგად იქნება ყველაფერი. პრობლემებს ადვილად მოევლება. რაღაცა ახალი პერიოდი იწყება, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. კარიერასთან მიმართებაში შეიძლება ეს არ იყოს ძალიან ისეთი მშვიდი პერიოდი, მაგრამ დაალაგდება ყველაფერი. ინდა იანი ენერგიების შერწყმა ხდება და ჰარმონიზირება სამყაროსგან. ეს რაც შეეხება კარიერას. ეხლა ვნახოთ ჩვენ ჯანმრთელობა და ბოლოს დაგვრჩება ერთი აპრილის თვის გეგმა ჩანაფიქრი. თქვენ ჯანმრთელობა ვნახოთ ეხლა უცბად. აპრილის თვის ჯანმრთელობა. აპრილის თვის ჯანმრთელობა. ჩვენი ხასიათზე ხართ, ჩვენი ენერგიაზე ხართ, მზად ხართ ცხოვრებისეული მოგზაურობისთვის. მართალია პრობლემებია, მაგრამ ამ პრობლემებს ჩვენ ვრად კარგად გადალახავთ. ჩვენ ვრად კარგად. და აპრილის თვეს რას აპირებთ? დღეს არის 6 აპრილი, აი აიტვირთება ვიდეო. ვიდეო აქტუალურია დღევანდელ დღეს, ვინც ნახავს აი ესე, აი ამ დასათაურებით. ხო. და აქტუალური იქნება მომავალ წელსაც იგივე დღეს, აპრილის თვეში. ხო, ეხლა ვნახოთ აპრილის თვის, აი რაც დარჩა ეს 24 დღე, ხო? თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. ოუ, რა მაგარია, ნახეთ. თქვენი სილაღე ჩანს, თქვენი წარმატება ჩანს. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე. როგორი სიხარული ჩანს აპრილის თვეში თქვენთვის. დასკრინეთ, შეინახეთ, რა თქმა უნდა, ეს უკვე სერიოზული ინფორმაცია, სერიოზული პროგრამაა ტაროსგან. შეხედეთ ხოლმე, შეინახეთ მობილურში და შეხედეთ ხოლმე. და ეს არის აი ამ შეკითხვაზე პასუხი. აპრილის თვე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, ჩანაფიქრებში, გეგმებში, გეგმების შესრულებაში, მიზნების შესრულებაში? აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ასეთი მშვენიერი ინფორმაციით.
ასეთი მშვენიერი ინფორმაციით მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და გამომწერები. აგრეთვე დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Да, თქონდა ტაროს არხის განვითარებისთვისაც. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც მითითებული აპლიკაციები და ამ რომელიმე აპლიკაციიდან მოხდება ჩვენი გასაუბრება. ვიდეოს არის საშუალებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.